მოქალაქეებმა წარმოადგინეს და ნებაყოფლობით ჩააბარეს. ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღისთვის განკუთვნილი სხვადასხვა კალიბრის 6212 საბრძოლო ვაზნა, სხვადასხვა ტიპის 106 ხელყუმბარა, 9 ცალი გადაჭრილი თოფი, 39 ტანკსაწინააღმდეგო ნაღმი, 125 სხვადასხვა ტიპის დეტონატორი, 13 ცალი ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღისთვის განკუთვნილი მჭიდი და სხვადასხვა სახის საბრძოლო მასალა. გამოძიება ცეცხლსასროლი იარაღისა და საბრძოლო მასალის მათ საწინააღმდეგო შეძენა შენახვის ფაქტზე მიმდინარეობს.